კიდევ ერთი გიგა ხილაიშვილი. შესანიშნავი შეტევა. კი, სოლო რეიდი. გიგა ხილაიშვილი მეორე ლელო დღევანდელ შეხვედრაში. მეორე ლელო და მეორე ქართველების შესრულებული ჩინებული შეტევა. ჩვენ ნამდვილად ვცდილობთ, რომ ემოციები არ გამოვხატოთ, რაც შეიძლება. უნდა გამოვხატოთ ასეთი ლელოს შემდეგ იქ სადაც საჭიროა და აი ვნახოთ ახლა განმეორებით რაც მოხდა. ჩაუვარდა ხელში ხილაიშვილს. ერთი მოწინააღმდეგე ჩამოიშორა, კარგად მეორე, მოიშორა მესამე, გაექცა. მეოთხე. შემდეგ მშვენირად იხმარა მარჯვენა ხელი, მართალია მერე მას ორნი დაებღაუჭნენ, მაგრამ სიჩქარე აკრეფილი ქონდა და ზუსტად მოედნის კარის შუა ხასთან ახლოს, აი გადადო ბურთი მოწინააღმდეგის ჩათვლის მოედანზე და ამით კიდევ 5 ქულა შემატა საქართველოს ნაკრებს. დაველოდოთ რეალიზაციას. ბახვა კობახიძე დაარყავს. ძალიან კარგი ლელო და რაც მთავარია ძალიან საჭირო და დროული. ძალიან დროული. ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ საქართველოს ნაკრებმა დაკარგა ხერხემალი გუნდის 10 ნომერი შევცვალეთ უკვე მატჩის დასაწყისში. კაპიტანი დავკარგეთ, რომელმაც სერიოზული ტრავმა მიიღო როგორც ჩანს. მაგრამ კარგად ჩაერთო ორივე შეცვლაზე შემოსული. კი, ორივე შეცვლაზე შემოსული. კარგად ჩაერთო და ამჯერად უკვე საქართველოს ნაკრების 6 ნომერმა გიგა თხილაიშვილმა ბრწყინვალედ ითამაშა. ბახვა კობახიძემ გარდასხა კიდევაც ძალიან ადვილის პოზიციიდან. ჯერჯერობით კარგად მიდის. ყველაფერი კარგად მიდის 26-ით.